ერთ ეთერშია კაცების შოუ. ამ კვირაში ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი რაც მოხდა რეგიონში იყო მიწის ძურა, მე მგონი, ხო, ყველა. კი. იგრძენით? მე 11-ზე ვცხოვრობ და კი ვიგრძენი, მაგრამ აზრი არ ქონდა იქიდან გამოგცა. მეთქი რაც მოხდება, მოხდეს. ყველა ხო არ ვირბენდი. ისე რა მაინტერესებს? რაღაც მოუხშირა ეს მიწისძვრები და. ეხლა არის სეზონი. რაღაცა წვიმების სეზონი ხო არის და ეგეთი არის მიწისძვრების სეზონი. უცნაური იყო ესე. და შიში გაქვს, აი ზოგ ბევრი შემოხვედრია რომ აი არაფრის არ მეშინია ცხოვრებაში მიწისძვრაზე ვგიჟდები. აი კანკალებ ისე მეშინია. ვგიჟდები ანუ არა, არა, კანკალებ ისე მეშინია და ну рагуца суо 4-ჯერ იყო 5-ჯერ მე ისე ნელი ვარ სანამ შემეშინდება მთავრდება ეს მიწა მე რე ხო არ ვირბენ შეშინებული იზოლებული შენ იყო გეშინია? კი აი ისე გეშინია რომ არა ისე მეშინია რომ აი ვაი არა ვაი ვაი უი ესე გეშინი მასე შენ გეშინია საერთოდ შიშები ხო რაღაც ისეთი თემა არის ყველა ადამიანს რაღაც ისე შეშინია მე არაფერს არ მეშინია და ან ისეთი ის არის მე ბავშვობაში არ მეშინოდა სიბნელის მახსოვს ვიღაცა მომიყვა ისტორია შავ ხელზე. მოგისმენია ეს ისტორია? კი, ასე. მაგაზე ვარ გაზრდილი. ჩვენი ბავშვობის ისტორია არის რა, კლასიკა ფაქტიურად შავი ხელი და მე მეშინია კბილის ექიმების. კონკრეტულად რომელიმე თითო? ყველას. საერთოდ ექიმების მეშინია, მაგრამ განსაკუთრებით კბილის ექიმების. ჩემთვის ჯოჯოხეთი არის დიდი სტომატოლოგიური კლინიკა, კაბინეტი, სადაც ყოველდღე კბილებს გიბურავენ და სატანას თეთრი ხალათი აცვიან. რა მნიშვნელობა აქვს? მათ ფერებს ვეღარ ვარჩევ. ბურღი უჭირავს ხელში. აა, მოხედი და თო. აბა პირიქა. იგო შენ? მე ძაღლების მეშინია ძალიან. ბატლა? აი ნებისმიერი ფორმის, ზომის, სქესის და წარმოშობის ძაღლის მეშინია. სათამაშო ძაღლის მეშინია. თუ ვიცი რომ მიჩეული არა ვარ. აი ინდონეზია მეშინია ძაღლები. სტომატოლოგი ძაღლი რო გამოგვეკიდოს მე და შენ. ბურღი ფრეოში და ერთი თათი შავი ქონდა. შენც რო გაიქო. გიორგი დარჩა ისე. საინტერესო მიგავასწრებ. აი ზა გიორგის რისია შინა და მე შევაჯამოთ. მე ბავშვობაში მეშინა და ქათმის. ცოცხალი ქათმის თუ კერძის? ცოცხალი ქათმის, იმიტომ რომ 3-4 წლის ბავშვისთვის ქათამი სერიოზული მოწინააღმდეგეა. მე რე რო გავიზარდე და აღმოაჩინე რომ მე ვიზრდები და ქათმები რაღაც და ერევის ო მე რე უკვე მეშინია რომ ქათმების მუტაცია არ მოხდეს და ძალიან დიდი არ გაიზარდა 5 მეტრის იმიტომ რომ ბავშვი როცა ხარ კიდე ვიღაცა გაგამხნევებს და დაგამშვიდებს ამ ხელაკაცი ხა ქათამი რომ მოგერა დაგცინებენ მე სხვა შეშ მეც მქონდა რა რამე შემთხვევა ქონდა რომ ქათამი გამოგეკიდა თუ უბრალოდ გეშინოდა აი ბატის არა. ყოველთვის ბატი უფრო აგრესიულია. ხო და მაგითო ვკითხო რა ქათამი რატო ბატია? გოჭი რატო არა მაგალითად? არა, გოჭი უკვე 7-8 წლის ბავშვია. ქათამი არის პირველი რა. პირველი რა ცხოვრებაში დაბრკოლება გაქვს? ანუ ყველა ეგ ეტაპი გავლილი გაქვს. კი, ქათამი, მერე მამალი, ინდაური, ბატი, გოჭი. ბოლო ეტაპი რა არის ბოლო? ძროხა. ბოლო ეტაპი არის მერაბიშვი. რამ ხელა უნდა გაიზარდო რომ მაგანაც გადაგიაროს? რამ ხელა უნდა გაიზარდო თუ რამდენი დრო უნდა გავიდეს? არა, მერაბიშვილზე უფრო მეშინია დიდი ქათმის. 5 მეტრიანი მუტირებული. ამას იმედი გაქვს რომ ამოჭრიან? უნდა ნუ ამოჭრიან. მე იმის უფრო მეშინია. სად მერაბიშვილი რომ მოგდეს და სად ქათამი 5 მეტრიანი ქათამი რომ მოგდეს. ეხა მერაბიშვილი რომ დაგადგება ქათმის ფორმით. კოკოკო. გიორგი. ამას სირაქლემა რო ანახო რა დაემართება. კიდე ერთი რამის მეშინია. ეს პოლიტიკური განცხადება. მეშინია რომ არ დამავიწყდეს ვისი გორისა. მაგის ამას პასუხიც ეგეთი მაგის გიორგი ნუგეშინია. ჩვენა ქარავანი. კიდე რისი მეშინია, ცი ტექნიკური პროგრესის.
ახლა ხო ხედავ ადამიანებს, мама ჩემს თაობის და კიდე უფროსი, ვინც უსუსურები არიან, აი SMS-ის წაკითხვა არიცენ და გაგზავნა. ხა მოვა დრო და მე უარესი მელოდება, მე FCR-ი არ გეწოდინება შენ რა რაღაცა, ვიღაცა მეტოსო, იცი დისმისით დამიკავშირე. დისმისი რა. არაფერი არ არის ჯერ, მაგრამ აი ნუ მეორე ამ კვირაში რაც დანიშნული იყო ჩვენი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გამოვიდა და თქვა რომ მალეო ჯერ იყო რომ სამი ყველა სოფელში სამი კომპიუტერი უნდა იყოსო ხო? განცხადება იყო რა. მერე იყო რომ მალეო 3D მინისტრები გვეყოლებაო რა, ანუ შესაძლებელი იქნება რომ კომპიუტერში გამოიძახო რა, არ ვიცი ალბათ ჰოლოგრამიდან რაღაცით 3D მინისტრი ნებისმიერი და დაელაპარაკო რა. პირველი აი შენ ვის გამოიძახე პიკო რომ ეს ეს სერვისი რა ჩაერთოს 3D რა თუ ხო 3D ან 2D შაშკინი შაშკინი კი შაშკინი 2D იქნება უკვე არა ხო და რატომ მაინტერესებს აი ეს პიჯაკები რაცაცია უკნიდან როგორია მითხრა როგორი მე გამოძახებული მყავს უკვე რომელი კეთვი Nokia-ს აქვს აპლიკაციები ხო რაღაცა და შარშან ვეძებდი რაღაც უფასო აპლიკაციებს და უფასო როგორც ყველაფერი დედამიწაზე Nokia-ს აპლიკაციების დებილობა არის. არის ბანგლადეშის და ინდოეთის ფეხის ზომებს შორის კონვერტერი. უფასო აპლიკაცია. მაგაც სხვადასხვაა, ხო? აქ თუ გაქვს 25. აქ თუ გაქვს 25, იქ გაქვს 66 ნახევარი და ეგრე. არის 66 კი არა 66 ნახევარი. ხო, არის. ერთობიან ბიჭები. ბრატისლავას გზამკვლევი. უფასო აპლიკაცია. არის დახრილი საათი. ხო გაქვს საათი მოგვიდა, იხრება ცოტა. ციფრები. გადმოწერე რამე? არა, გეგენი ყველა გადმონაწერია. კი, კი, იმიტომ რომ იცის რა რო. დეტალებში იცის. ამ წრიში უცებ არის წრიში ყაზახეთის ფინანსთა მინისტრი გიპასუხებთ. ეგეთი უფასო აპლიკაცია. და შევედი და შეგიძლია მიწერო კითხვა ან საჩი ვარი ან წინადადება და გიპასუხებს. და მიუწერე რა მაქვს საქმე რა. ბატონო მინისტრო, რა ოდენობით არის ყაზახური ტენგეს ინფლაცია წელს მოსალოდნელი? სამ დღეში მომივიდა მეილზე პასუხი. გმადლობთ შეკითხვისათვის, ეს ჩვენი სამინისტროს კომპეტენცია არ არის. ვა. თან თავიდან ვეჭვიშებ ამ აპლიკაციაში, იმიტომ ყაზახეთი ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული ქვეყანაა მსოფლიოში, რაც ქვეყანა არიან 22 წელია პრეზიდენტი არ გამოუცვლიათ. და ნუ როგორი სამინისტროები იქნება? და უახლოესი 24 წელი არც აპირებენ. ხო, არაპირებენ. მერე მივწერე რომ აბა ბედური შემთხვევა. ბატონო მინისტრო, ხო ვერ შემახსენებთ 2008 წელს რამდენი დაიხარჯა ყაზახეთში ჩვილ ბავშვთა ვაქცინაციაზე? სამ დღეში მომდის პასუხი. დიდი მადლობა შეკითხვისას. ეს ჩვენი სამინისტროს კომპეტენცია არის. ვა, აბა. მივწერე ახალ შე. ეს უკვე ერთი კვირა, ამას რო არ ეზარება. მერე ბატონო მინისტრო, გთხოვთ, მიპასუხოთ, რა არის თქვენი სამინისტროს კომპეტენცია? და სამ დღეში მომდის პასუხი. დიდი მადლობა შეკითხვისას. ეს ჩვენი სამინისტროს. აბა რა გეკონა, ეგ არის უფასო აპლიკაცია. პასიანზე მაგარი პასუხები მოდი. ასეთი თუ იქნა ჩვენიც არი ვარგე. და ესე არ შეიძლება ორი ეგეთი მოწყობილობა რო კონდეს და ერთგან ერთი მინისტრი გამოიძახო მეორე გამოერ და ერთმანეთში აჩხუბო. ეგ მერე განავითარებენ მაგას ჩვენი თავრობის ის რო ვიცი ტემპები და შეგიძლია სხვა დროსაც გამოიძახ მაგათად რო თამაშობ Call of Duty-ს და მისდევ ვიღაც ფაშისტს. და შეგასწროს რაღაც გვირაბში რა. შედიხარ და იქ ხვდება რამაზ ნიკოლაიშვილი, აქ წყალი ჩამოდის აქედან. ის არის საინტერესო, აი სოფელშიო სამი კომპიუტერი უნდა იყოს. სად უნდა იდგეს ეს კომპიუტერი? ნუ ერთი ჭასთან გასაგები. სადაც ყველა მიდის. სადაც ყველა მიდის, კი და სადაც Wi-Fi-ია. ჭარი წყარო Wi-Fi. ასთან არის Wi-Fi. ასთან ყველაფერი არის, პასტა, ფურცელი, კარტი. რა, ჩემ სოფელში და ჩემ დროს ეგრე. შემდეგი წინადადება უფრო შეკითხვა არის. ხო, შეკითხოთ არა. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი ქალაქი გახდეს ევროპული, უფრო ევროპული. ნუ ბევრი რაღაცა ხდება, ბევრი რაღაცა გააკეთეთ და გვირაბები გასაგებია, მაგრამ გვირაბები ყველანაირ ქვეყანაშია. ახალი გზებით. რა უნდა გავაკეთოთ? ერთ-ერთი არის, რომ ძველი ტრადიცია რაც ქონდა და ვერავიტაცეთ ქართველებმა, ეს დავაბრახოთ. ამ ხელა პრეტენზია გვაქვს, რომ ევროპული ქალაქი ვართ და სექსშოპი არა გვაქვს. ხო, რაღაც ჩემ
ალბათ უნდა იყოს ერთი სექსშოპი. კაი, ნუ რავი ნურშევა და ნუ გაიღება ნუ რასოდეს, მაგრამ არა იყოს. რაღაცა იყოს. ანუ პრინციპში გაიღოს. აი ესე საინტერესო. რაღაცას დავაწეროთ უბრალოდ სექსშოპი. მაგრამ შესვლა მაინც ცირცხვილი იქნება. ტურისტი დაინახავს, გაეხარდება. რაღაცა ელიავას ბაზრობას რა. სექსშოპი. ნებისმიერ ფანტაზიას დააკმაყოფილებს, რაც იქ იყიდება. ნებისმიერი სიბილწის ადამიანი იპოვის იქ გასართობს. ისინი რო არის შემორჩენილი რკინაკავეულის მაღაზია, იმას დავაწეროთ და გარიდან კი ჩანს რაღაც ეგეთი ნივთი. მე არ დაგეთანხმები, რომ სექსშოპი ჩვენ არა გვაქვს. აბა, ცოტა ხა არა გვაქვს, ორი ადრე. ადრე ქონდა, კულტურა ქონდა, იმიტომ რომ ის ამირანი რო იქ მიჯაჭვული არის გენაცვალი. ის რატო არ იშვებს რა გონი? ვიღაც გოგოები ყავს. მოდი ახლა შედამაბი. მომიქეობე. მოიცა მაღაზიიდან ტყავებს ამოვიტან. რა ვიცი 1000. სად უნდა გავხსნათ? სადა? სადმე ცენტრში ალბათ. სადაც თავარეში იქით რა იქნება, ქართულ რაღაცებს უნდა დავამატოთ რა. გეტყვი, ჩვენ უნდა გავაკეთოთ რესტორანის სექსშოპი რა. რესტორანში წვილი და სექსშოპიც გვექნება. ანუ მიდიხარ რესტორანში და უკვე რაღაცა განსხვავებული იქნება რაღაცა იქნება. ეს მოიფიქრებ, არ გაგვიჭirdება. აი ამ განსხვავებული სასმისით უკვე საინტერესოდ იწყება. ამ ლამაზი სასმისით. ინდა ქალბატონ. მოდი სიცოცხლეს გავყვან. ქართულ სექსშოპში უნდა იყოს ქართული დეტალებიც რა, კომბალი უნდა იყოს. აბჯარი, ნაზუქი. ნაზუქი რა უნდა აკეთო? აბა პირდაპირ კომბლით ხო არ დაიწყე? ორების თემა არის კიდე საინტერესო. ცნობილია, რომ ჭორი ვცელდება ძალიან მარტივად. რა, ოღონდ თვითონ ჭორი უნდა იყოს კარგი მოფიქრებული, რომ ვერც ერთი მხრიდან წუნი ვერ უპოვო რა, აი მარტივად. ხარისხიანი ჭორი კარგად ვცელდებაო ამაზე. ხო, მარტივად გადამოწმებადი არ უნდა იყოს. ხო და ხო, და თან ისეთი უნდა იყოს, რომ დამაჯერებელი რა, აი მაგალითად ეხა ჭორი გავრცელდა, რომ აი პირველ არხს ანგრევენ თურმე. და თანამშრომლები ვინც არიან იმ შენობას რა, თანამშრომლები ვინც არიან, იმათთვის აშენებენ ბინებს. ამიტომ ეხა ბევრი ხალხი გაუშვეს პირველი არხიდან. და დიდი ბინები შეხვდეთ, ვინც დარჩებია. ხო. მართალია ეგ. აჰა, ხო, ისეთი ჯორი, კარგი ჯორია? და მე კიდე რა გავიგე, იცი, თანამშრომლები კი არ გაუშვეს სამსახურიდან. ცხოველებს აჭმევენ ზოოპარკში ამ თანამშრომლებს. ესე ჯუმჯუმად იშორებენ ხო. მე მაქვს რამდენიმე ჭორი მოფიქრებული და გავრცელებული ტაქსისტებში. მართლა? და მალე დამიბრუნდა. მაგალითად? მაგალითად სააკაშვილის მამას. უკვე ისე იწება, რომ კარგად გავრცელდება. აი, უკვე დაწყვიტა რა, მოგონებული. აქვს ლურჯი ქსოვილების ბიზნესი. ქონდა და ჩაუწვა რა, იმიტომ სხვაფერისაც ხო უნდა ხალხს მარტო ლურჯი ხო? და რევოლუციის მერე სააკაშმა იფიქრა, იფიქრა და მოუფიქრა და ეს ევროკავშირის დროშები იმიტომა ყველგან გამოდო. ისე სულ ფიქრობდი, რატო ამდენი ევროკავშირის დროშა? რაღა აი ესეთი უნდა მოიფიქრო რა, ვერ გადაამოწმოს იმ. კიდე მეორე არის, რომ მაგას უნდა დაამატო, შეავსო რა, ვთქვა, დაამატო, რომ ადეიშვილის მამას კიდე ქონია თეთრი ვარსკვლავების ბიზნესი და ესე გაერთიანდნენ. ყვითელი თუ თეთრი? ყვითელი. ყვითელი. და ყვითელი საღებავის ბიზნესი ქონია. მოკელია მაგას. მე ვიცი ერთი ესეთი ჯერ, რომ ეს გვირაბის საცხრელი მანქანა ხო იყიდეს. ხო. და თურმე რო ჩართეს ვეღართიშავე. ამას ვერ ამბობენ თან და 1000 სისულელს ეხლა ჩვენ გავაკეთებ სანაპიროს უპრობლემოთივლით და ასე რომ უახლოესი 3 წელი სანამ თურმე ბენზინი აქვს იმას რაღაც ბევრი ვერ იღებენ. კიდე არის მაპს რატო არ გვაძლევენ მაგაზე ჭორი. რატო არ გვაძლევენ, იცი? რასმუსენს უთქვამს. სააკაშვილის მამისთვის. არა, იქ შიგნით რა, ნატოს უკვე ახლობლებში ვაპარაკი. ძალიან ვიწრო წრეში რა, ამას უთხრა თავისმა ბიძაშვილო. მეო. ვაშაძესო არ შემოუშვეფო ნატოშიო, ულვაშებიანიო ერდოგანი მეყოფა.
არ უყვარს უეშებიანი ხალხი. ერდოგანზეც არიწოდა თურმე და რომ შეუშეს მე მოუშვა. ხო, არა, ერდოგანი დახვდა ეს რომ დანიშნეს. აა. ნახე რა ზგვიშვება სააკაშვილი, ესეთი იყო ვიღაც კალი დგას ბათუმში, ესეთი ჭორი გავიგე რა. ნახე რა ზგვიშვება. ნახე. და თურმე ჩერატონის შენობაზე აჩვენებს ნახე. და ხო გაკურებული ხარ ხა და რა ჩეულები შენობა რას უნდა გუშვება? რას გუშვება? აი ს სააკაშვილი, ნახე რა. ის ძალიან საინტერესო ამ კვირაშიაც მოხდა. იყო ცეკვამენ ვარცხლავები პროექტი დამთავრდა. ხო? მე მგონი კარგი პროექტი იყო, გრანდიოზული ფინალით. მოიგო 3-2, მიულოცოთ ჩვენი სახელით. სამორიმ და ლიკამ მოიგეს, ხო? ლიკა ლიკა ლაბაძე. სხვა თუ შეიძლება რაღაც ნათესავია შენი გავარკვიეთ ჩვენ. მართლა? ზუსტად არა, მაგრამ ეს ჯორს ვაგორებ ახალს რა. გარებიძაშვილები ვართ. მართლა? უნდა დააკონკრეტო. ეს ნიჭი ცეკვის მთელ ლაბაძებში ესე გაქვთ რო. მე არ გამიმართლა. და იმ 5000 ლარიდან 1000 დათოს გადმოურიცხავო, ესე უთქვამს. ეგ მართლა თქვა? არ უთქვამს, მაგრამ ესეთი ჭორი არ გირჩევია შენ. ტრონაცავია მართლა. ეხა ჩვენ ხოლმე შეიძლება როგორ ხდება, რაღაცა გამოჩდება, ვიღაცა გახსნის რაღაც სახინკლეს და მე იხსნება უამრავი სახინკლე, ვიღაცა გააკეთებს რაღაცას, ჩაიცმევს პირამიდა ჯინსებს და მე ყველას აწვია პირამიდა. ყველას გვაწვია. აწვია რა გვაწვია? არა, გვაწვია მართალია, მე არ მქონდა და ძალიან გარმიჩდილი. და ეს ეხლა ეს ეკონომიკური მართლობის წარმატებული პროექტი გამოდგა და უამრავი ესეთი პროექტი წამოვა, რა თქმა უნდა, ხო, რაღაც ვარსკვლავებთან, ხო, რაღაცას. არა, რაღაცა. არა, არა, ცეკვანოსკვე, მე ექნება საჭმელს აკეთებენ ვარსკვლავები. კი. ხურინავენ ვარსკვლავები. ღერიან ვარსკვლავები. ხაზავენ. ხაზავენ, ასე და ფინალი როა და რაღაც. აუთოებენ ვარსკვლავები. ხაზავენის ფინალი მაგარი იქნება. ხო, ერთ ახაზავს მაგიდას, ჭიქებს, ყანწებს. ეს ხატვა. არა, მოიცა ხატვა. როგორ არა ხატვა? ხაზო არის რაღაცა იქ, ხაზე გამოხაზა. სტერეომეტრიას რო ხაზავ. დეტალს რო დაგიდებენ. ყანწი ეხ რა ხაზო ქუთაისში აქ ხაზო ნასტა. ყანც ხაზავდა. ყანწი და ხაზეს. ყანწი კი არა. ხონჩამაკ დახაზო. შამპური ადვილია, ხაჭაპურებია, ცოტა ძნელი და გოჭის თავი ძალიან ძნელია. ხატვა არის ეგა. ხატვა. ხაზავდა ეს კაცი, კაცო, ხატვით ხატავდა. გოჭის თავის დახაზო არ შეიძლება? როგორ არ შეიძლება? თავის ჭრდილებით, იმერებით. ხო და გოჭის თავის დახაზვას ქვია ხატვა. და საერთოდ რაღაცების დახაზვაში ჭრდილები არის? ი, გიორგი ხაზავდა ჭრდილებს. ჭრდილს ვერ დახი. ნახე, ხაზველი პიკასო ესე გასწავლეს. და ხატვაში რას გასწავლიდნენ და იცა გავერმენ. ხატვაში რას გასწავლიდნენ? რას აკეთებდნენ? ი ფორმულებია რაღაცა, ლოგარითმები არის. ხატვაში ძალიან უნიჭო ვიყავი და ერთხელ ამოვხე რაღაც გერ. ხატვაში იყო. დაი ხაზვაზე კაი იქნება. კიდე რა ვარსკვლავებთან მან არ არის აუცილებელი რაღაც ხერხე კიდე შეიძლება რა. ხერხავენ ვარსკვლავები. ხერხავენ და ჩეხავენ ვარსკვლავები. ხო რა. არია როცა ვარსკვლავები და არა ვარსკვლავებს. სხვაშორის კვლევა ჩაატარეს, გამოვიკვლეთ ჩვენი გადაცემის კვლევა ჩატარდა და ყველა კატეგორიის მაყურებელი გვიყურებს, ან 12 საათზე ხო გადის ჩვენი გადაცემა. ყველა ასაკის, ყველა სეგმენტის მაყურებელი გვიყურებს გარდა 14-დან 18 წლამდე. ახალგაზრდა ბიჭები არ გვიყურებენ მარტო. და რა უნდა გავაკეთოთ, ან რაზე უნდა ვილაპარაკოთ ისეთზე, რომ ამ კატეგორიის ხალხმა 14-დან 18 წლამდე ახალგაზრდა ბიჭებმა გვიყურონ. სანამ არ დაკაცდებიან ეგენი არ გვიყურებს. ხოდა ხო მაგას ამბობს, არ გვიყურებს. ისეთი სახელი ქვია. ხოდა რა უნდა გავაკეთოთ, რაზე უნდა ვილაპარაკოთ? მაგას ამბობ? ხო. არა და როგორ გინდა მაგაზე ვილაპარაკო? რამე შეფარულოთ რომ ვილაპარაკოთ? აი როგორ? აი რაღაცა დავარქვათ სხვა და ისე ვილაპარაკოთ. მე მგონი ეს 1 საათი კი არა პრობლემა. ისინი თელი დღე და ღამე მაგას აკეთებენ და ამიტომ სხვა გადაცემებს უყურებენ ეგენი თუ ის. იცი კოლევის ეგ მონაცემები არა მაქვს. ჩემი პროგნოზი ეგეთია რომ მარტო ჩვენ არა ვართ მაგის მაქსიაში. რაღაც გადაცემებს უყურებენ, იმიტომ რომ ფაქტობრივად იგივეა და
რაღაც არხებით. ხო და არ ვიცი რაზე არქია მე. რამე უნდა გავაკეთოთ რო გიყურონ თუ უნდა ვილაპარაკოთ ისე. მე მგონი ჯობია ვილაპარაკოთ. ისე ძალიან გავრცელდა ამ ბოლ დროს ყველა ქალაქსა აქვს თავისი ჰიმნი. ანუ ბევრი ჰიმნი კი არა, ყველა ქალაქზე დაიწერა სიმღერა. ხო. ბევრი ქალაქზე უფრო სწორად ყველაზე არა, ბევრი ქალაქზე დაიწერა, ბათუმზე დაიწერა, ციღნაღზე, ხო? იყო სილისე დაიწერა, ბუთაისე დაიწერა და ბათუმზე. ჭიათურა? მე მგონია რომ რაღაც ის არის რა, არა სამართლიანია, და ბევრი ქალაქი გვაქვს და კარგი ქალაქები და მე მგონი ყველა ქალაქზე უნდა დაიწეროს სიმღერები. სამეგრელოზე. ისეთ სიმღერა უნდა დაიწეროს ყველა ქალაქის რეგიონზე, მაგრამ აი ზუგდიდზე არ ყოფილა, ზუგდიდო, რა ლამაზი ხარ. მე ვიღაცა გარეპავს ან რაღაცა იქნება. ეს სიმღერა იყო და ის გრეპი იყო. ზოგადი სიმღერა უნდა დაიწეროს, სადაც ისმება სხვადასხვა სახელი. როგორც დაბადების დღეზე როა, ხო? ნებისმიერ სახელზე შეგიძლია. აა, ხო. ჰეპი ბერთდეი როგორც არის, ეგრე უნდა იყოს ჩვენ. როგორც ამ დღეს და მან ჩდება სახელი. ეგეც ამბობ, ხო? ხო, გააჩნია ისეთი სახელი თუ არ ქვია, რომ ეგეც არ ჩდება. რა კოპცია ქალაქი ხარ ჩემო და მე ქალაქს ჩასულა. ხო და რა. მაგრამ აი მანდ უკვე ერთი პრობლემა ხარ. როგორ გინდა ერთი ადგილი ნახო ისეთ სადაც ჩაჯდება ონიც და ზესტაფონიც. ამიტომ წინ ეგენი ერთად უნდა იყოს და კარგად ჩაჯდებიან. ანუ აა და თეთრი ლექსი უნდა იყოს ამ რიტმას უნდა შე. არ უნდა, მე მგონი ყველას უნდა დაუწეროთ ცალცალკე რა. ონს როგორ დაუწერ მაგალითად. ონო. და კარგი ხარ ონო. ონო. და უკვე დათანხმდა ყველა მიცით რომ ონზეა. кейп супраишлеба мадлиани ჩემს карелში დაუბერავენ ქარები карелში აი რაღაცა карелელი ქალები ამენთება თვალები ეგ არის ოხ ქარები ოხ карелი карелი კარგი სიმღერა ხო აი უკვე დასამახსოვრებელია რა უნდა იყოს გეტყვი რა უნდა იყოს უნდა იყოს რაღაცა кейფის ელემენტი. ან დამახასიათებელი ამ ქალაქისთვის რა. ხო, ეგ თავისთავად კი. ქარები, ქარელი, არ ვიცი ქარელი არის ქარელი. ასე არის, მაგრამ ქარელი, ქარელი უკვე პოეტურია. აი მაგალითად. არ ვიცი მელოდია, მაგრამ ესეთი ფრაზა რო იყოს. მელოდია პრობლემა არ არის, მიდი. მოუხდება. კასპი 64 დედამიწაზე. არა, რა თუ არა. მელოდია გეტყვი როგორი ექნება. მელოდია არა, მაგალითად. ეგ რეჩიტატივია მე კასპი 64 დედამიწაზე ესეთი ისმით უნდა იყოს. ჭიათურა. ო ჭიათურა. ამ სპინოზე არც ლექსში და არც სიმღერაში საერთოდ არ გამოვირჩევი. საერთოდ ჯობია რომ გავჩუმდე ხოლმე მაგ დროს, მაგრამ რა ვიცი. მოდი ახლა დღეს სანამ ყველა ქალაქზე არ დაუწერთ რამეს, ნუ დავიშლებით. კარგი, მაგალითად და ხალხური იქნება რა. გვინდა წერი. კაი, ლაგოდეხი. ყველა ესე არ უნდა დაიწყოს ხო ლაგოდეხო არა არ არ უნდა დაიწყოს ძალიან ბანალური ვერაფერს დაგაკლებს ელვა და მეხი ულამაზესია ეს ლაგოდეხი მარტივია მე უნდა მე აღდებ იქიშლება სუფრა მოიტანენ მწვადებს რაღაცა გვაქებს იქ თამადა გვაქებს და აი მარტივია მიდი შემდეგი ქალაქი აი გორი გორზე ხო არის კაც არი? ეს ონიონი წავა გორი. აი მანდუკე მანდა მაგას ათამაშე. მანდუკე მაიმუნო. ოღონდ იქ ონში ამოიღეთ იმის. ხარაგაული? ო, ხარაგაულზე რთული, ამიტომ ხარაგაული არ უნდა იყოს ბოლოსკენ. რითმა არ უნდა მოუწია. მანდის ჩემი ფორმულაა, თავიდან რომ იწყება ხარაგაულო. იგი ეგ არის. და მე რა არ ვიცი ხარაგაული. ხარაგაული თუ გიყვარს, მასაც უყვარხარ, რაღაც. მეორე მოვიდა ჩემსკენ. და მე უყვარხარს უნდა გაურითმო რა. დაი, მაშინ. მაშინ. ხო, შენ ხო. ყველა ზემო იმერელის ქვემოს უნდა ხარ. რას ნიშნავს არ ვიცი, მაგრამ კარგია. ჩოხატაური. ტაური, ჩოხატაური. ვანჩხუთი 1 2 3 4 საჩხერე რეალებს ხო არის ესმა გააგზა 1 2 3 5 ლანჩხუთი და საქანელა ტრიალე და ლანჩხუთი და ლანჩხუთელები ესე იქ ეგეც არის
კიდე ის ფაინა არის გადაკეთება კარგად ლანჩხუთზე. საჩხერი აუცილებლად ლანჩხუთი ლანჩხუთი ესე. სანჩხერს შინანაი და ოპოზიტორი როგორ იქნება? ა? შინანაი და ოპა ოპა შინანა როგორ იქნება? აი ოპა ონი. შინანა და ონი, ონი შინანაი. ლანჩხუთი და ონი, ონი ლანჩხუთი. საჩხერეზე მე უფასო არ დავწერ. რაღაც ჩაცმულობა არის ყველაზე ისეთ თან დღეშენ შოუში ყავს ამ თემასთან დაკავშირებით ერთ-ერთი ყველაზე კომპეტენტი მომენტი. კაცები შოუში სტუმრად არის ბიჭობა. ვერსია და სხვა შეჭ მეც ვეთანხმები რომ სერიოზული პრობლემაა. რასმს რომ ისინი აყარებია? გულაში. ნუ მაგას მე გარე დაქტოვე, თავარია ჩვენ შეგვიძლია. მე რამენაირად შემოგაძო. აი, ჩამიცხე მე რასმი. შენ და იკო დარჩით გარე. და ვინ ყავს რასმს გულაშიანი? ერთი ერდოგანი. აი ერდო, აი ეს არ ვიცოდი. რა სიტყვი ჩვენ ჩაცმულობაზე? ხო. დავიწყებ ჩვენ რასმს. დიდი მადლობა. კაცების შოუ. ესე გაცხადე. აი ესე გაცხადე. ესე თხლათ. თხლათ. ისე როგორ უნდა ეცოს კაცების შოუ. შენ რა შეგაცვენდი? აი შენ რა იყო ჩვენი შოუს დიზაინერი? თბილის კაცურად მეც ესე ჩავიცი. სადაც მიხვალი ხაური კუდი უნდა დაიხარო. აი შენ რო იყო ჩვენი სტილისტი ამ გადაცემის რა შეგაცვენდი? საინტერესო. მე რო ვიყო. მოდი გიორგი და. მოდი გიორგი ჩააცი მარტო. არა. შეიძლება. არა, არა, მეც მაინტერესებს. რას ჩაცმევდი გიორგის? ხო, აი მე რო ვიყო. გიორგი წითელ შარვალში. შენ კიდე არის მე იმ შარვალს. შერეთავული. წითელ შარვალში. როგორ გეუხარეთ? ესეც მე ვარ. აი დათოს საინტერესოა. დათოს ცოტა ისეთ ასაკიც გავითვალისწინა. თავი ჭახარეს პატივი ვცეთ. ეს სალიდნა. ან თეგეტაში მუშაობს ეს რა. და ისიც გავითვალისწინა. იმიტომ გამოიყურება ეს სალიდნა. ისიც გავითვალისწინა. ევროკავშირამდე შეიძლება ვერ მიაღწიოს. შეიძლება ფეხი მოუცულდეს. არა, მაგ გასაგი. აა, საინტერესოა დიზაინერები საერთოდ. აი რაღაც სიახლე რო შემოდის ხოლმე, ხო? დაკვირვებული ვარ. რაღაცა სიტყვია, თქვა რაღაც სიახლე შე აფერს, ან რაღაც მოდელს თქვა და დააწვრილებენ შარვლებს, ან შლაკს გააკეთებენ, რაღაც შეცვლიან, უცხო რადიკალურად. რაღაც მომენტში იცვლება და მე რაღაც ყველა იცმევს ამას და იტაცებენ რა. და რაღაც ექსპერიმენტი რო გავაკეთოთ და რაღაცა მოვიგონოთ მაიმუნობა. მაგას არ აკეთე. ვი მაიმუნოთ? ხო, რა შეიძლება რა ისეთი რაღაც დაუშვათ რა შეიძლება. ბალიში გავაკეთეთ კი არა. ე, ბალიში აიდაცეს და მე მეტი მაიმუნობა რაგინა ბალიში და თავები. აა რაღაცა ეძახი მაიმუნობა და კი. ლურჯი ჯოხებით. მოდაში. იაკეთა საკ. ლურჯი ჯოხები და წითელი შარვლებით, მოიცეკ მივაკეთე. სხვათა შორის ბევრი მოდა ალბათ შემთხვევითობისგანაც წარმოიშვება ხოლმე. ბევრი მოდა? ლევრი მიმდინარეობა მოდაში. მაგალითად ერთხელ ნიუ-იორკში სასტუმროს შევდიოდი და სანამ იქ გააფორმებდნენ რაღაცებს, ვიყიდე ორი კეპი რა. ჯერ ერთი, მერე მეორე მომეწონა ორივე და ხეში ბევრი ჩანთა მაგდა. საწავიღე კეპი და ორივე მახურავს. და უცებ ხედავ რა. ორი ფილიპინელი მიყურებს რა. სასტუმროში არიან ჩამოსული. შენ ხარ ჩამოსული 1 საათის ისინი ნახევარ. ხო და მიყურებენ და ვიღაც ტიპს ორი კუდი ახურავს მანჰეტენზე, ესე იგი ახალი მოდა ხო არის. შეიძლება ეხა ფილიპინურ კლიპში ვიღაცა გამოსცეს ორი კეპით. და ნახტიჯანელები ერქვას. შემდეგი თემა არის სხვა შეიძლება სოციალურ ქსელებში და სხვადასხვა ადგილებში შენი ინტერვიუები მომისმენ. კიდე რაენები ის. Ну что я могу сказать? Я знаю русский, знаю. Мы это уже слышали. Да. Грузинский. Тавис-тава. Да, тавис-тава. Украинский. Английский. И Parlez-vous français? Non, non. Украинский, украинский гецодинеба. Ну, русский сисе лапарако против. Украинский, фактически украинский, а.
კაი იყო სხვათა შორის. კი, სხვათა შორის უკრაინაში ძალიან მოსწონთ ჩემი რუსული, ცოტა გოჩაჩერტკოების ვარიანტი ვარ იქო. იქაური გოჩა. გოჩა. ანუ გოჩა რა საინტერესო ბრენდი იქნებოდა. ყველაფერს ნახერა თვალით უყურებ. ისე ხო მაინც. ეროსთან უსმინე ბიჭოვას რუსულს დავასკვენი რომ ენის ცოდნაში მთავარია რომ არ შეკრწყვეს. ბევრი მეშია მთავარი რომ არ შეკრწყვეს. ან შორის ენის ცოდნაზეც ეგრე ყოფილა. ენის ცოდნა და პოლიტიკა. პოლიტიკაზე ვიცოდი და ენის ცოდნაზე მაინც რამდენიმე სიტყვა მაინც უნდა იცოდე მეკონა. მაგრამ თორია ინტონაცია. ოზნასკაი. კი, ჩემაშულმა ის კატომ ხოშეს 6 წლის არის და რაღაც გადმოდგა და რაღაც იმაშია ხოლმე თამაშობს თავისთვის და რახებს ხო უყურებს. Здравствуйте, нас надо на фарана. მე უსმენაშები, რუსულად ლაპარაკობ ფამიკო. ძალიან საინტერესო სფერო, იმიტომ რომ ჩვენ არ სიცოცხლეთან გონზე არა ვართ მაგ სფეროში რა ხდება, სადაც ჩვენ მოვაწეობ რა და მე ვიცი რომ ძალიან ბევრ ძალიან დიჩ რომასთან არის დაკავშირებული აი პოდიუმზე სიარული. ეს რაღაცა ისეთი თემაა, რომელზეც მოდელების ხო ხო, მოდელები ვარჯიშობენ ძალიან ბევრს და თქვენ ვერ უკვეთით რომ ძირითადად კაცებს მიყავთ მოდა. არა, ხო, ეგ კი მარ, მე ვიზახი აი თვითონ პოდიუმზე სიარულს ამ ბევრ ფულსაც იღებენ ამაში, რომ მოდელები არიან თუ? ის არა, რა თქმა უნდა, ძალიან და არის რომ თან რაღაც ძალიან ძვირადღირებული მოდელები არიან, ვინც დადიან, ან სიარულში იღებენ ფულს, ხო? კი, ძალიან ბევრ. და კაცი მოდელებიც ხო არიან? კი, რაც უფრო მარლონ ტეხიერა არის, ჯონ კორტახარენა, კიდე მეორე, ვინც ეს კაცები? ვინც ყველაზე ქალები უფრო ძვირადღირებულად ზღაურებადენ, ხო? ხო. ეხა იყო ბოლოს ერთი გავლა ნატალია ვაძანოვასი, თან ისიც წყვიტავს თვითონ. ერთი გავლა იქით თუ იქით აქეთ? იქით აქეთ, ღირს უდააბრატები ბილეთი გავლა. წრიული რა? ესე იგი ქაური დღგს აგენტო შეთლით როგორც თითლიან 200000 ევრო. ერთი გავლა. ერთი გავლა გამოვიდა. აა, გასდა ისე. ამაზეა, რა თქმა ქალოშენკი გენოცვალე გავლა გამო. და რამან ძილზე გაი? ნუ, და გორამდე დაბრა. 50 მეტრა დაახლოებით. წარმოიდგინე 100 მეტრში. წარმოიდგინე. გორამდე რა საიღე? ოლიმპიადაზე თავს იკლავენ, მაგის ნახევარს ვერ იღებენ, ერთი ოქროს მედალია. და მე მაინტერესებს. კაცები რა იდა განსხვავება რა არის დაახლოებით ფასში, რომ კაცები მაქსიმუმ და აი თუ ყველაზე მაგალი 50000. 50 და 50. იგივე დისტანციის დაფარვა სიარული. იგივე დაფარვა სიარულით. აუ. ოლიმპიური სახეობა უნდა გაქვს. სად შეიძლება სიარულზე რო იაროს კაცმა? ქალების სიარული ვიცი რომ რაღაც ფეხები უნდა თანაბრად გადახო, რაღაც არ არის ეგა. ეს ძალიან მოძველებული стереოტიპებია. ეხლა ეხლა უფრო კოჭლობი. ესე ისე ხი მთავარია უნდა მოგქონდეს და ანახებდეთ ანსაცმელს. ხო, ანუ აი მან მაგის მოკონდეს დაანახები ორივე ტანსაცმელზეა ლაპარაკი? კი. ყველა ტანსაცმელს თავისი დავლა. და და ყველა ტანსაცმელს აქვს თავისი გავლა? და და ა მართლა ეგრეა? აი მე მაინტერესებს. არა მართლა ეგრეა? ხო, აი მაგ თუ ესეთი ფრეალა რაღაცნაირი კაბაცია. ესე უნდა იაროს რა ფრეალას ხო? ეს ხელები უნდა ამოდო კაბას რო აფრიო. და ასე ვენ ანუ ამ და ბალიში რო გაქვს თავზე დაკოსებული რო. აი ჩოულები რა. პრინციპში ხოხვითაც შეგიძლია. და მიიძინო სადმე პოდიო. და ამის მასშტაბები ანუ საერთოდ გასავლიან ამ შეულები რა. ყველაფერს რაზე. დიზაინერი არ წყვეტს ამას რო ეს გავლა არ მინდა. კი დიზაინერი ეუბნება მე ვეუბნები და ანუ ის ეუბნება ხოლმე რა აი გაიარე ისე თქვა მოიტანე უფრო დიდი ემოცია. უფრო ჯინსი წამოიღე. მაისური არ მინდა. ანუ რეალ როგორც სახიობს ისე ელაპარაკი. ხო ისე ელაპარაკი აი მაჩვენე როგორც ადამია. ხო როგორც ეს ისტორიის სახიობს ეუბნება რა. აი მაჩვენე ნასკები მაჩვენე ნასკებს ვერ ხედავ. რანერ უნდა გაიო, ნასკები გამოჩნდა. და არიან ნასკები, არიან მოდელები და უნიჭო მოდელები, რომლებიც ვერ დადიან. ხო. და მე შენი სიარული არ მომწონს შენ ჩემჩვენებაზე ვერ გამო. გაეთრია ქედან. იაცუდა. კათოსგან გამოვა რა მე? ასაკი მგონი უკვე. და უფროსი ასაკის თანაცაც. მარტო ასაკი? და არა, არასეოს თუ უფროსი ასაკისთვის რაც იჭერება, ისინი ისინი არ დადიან მოგანან. დათოს სულ ერთი ახალ ჩაისვას, თავი არ ჩაისვას.
ჩვენ ესე იგი თავარია არ გაციუდეს. ფთვილად იყოს. ყველაზე საინტერესო რა ნაწილია? აი შუა. ხო არის და შუა. ხო თელი პროცესი რო რაღაც იწება იდეები. გაჩნია ვისთვის ახლა? შენთვის მაგრამ 14-დან 18 წლამდე ვინც არ გვიყურებს იმას. სანაცვლო იქნება. საინტერესო და. Ну ჩემთვის შედეგი ალბათ. ბოლოს გავლა გამოვა. ფული რა? არა, ფული გამდებია. შედეგი კი აი როგორ თქვა რაღაც ემოციებს ოდებ ამ და მან ტაშის დაკრა ანუ თეატრში ვიცი რომ რაღაც სამბისზე გამომიძახეს და აი არის რა თქმა უნდა და ძალიან დიდი სიამონება რა ვიცი მოდა ისეთი რაღაცაა რომ ეხლა კიდე რაღაც გამოჩნდა და ცოტა სიახლეები შემოდის და ჩვენთანაც აკეთებენ აკმნით რაღაცას და არის ესე მაგრამ საერთოდ საქართველოს ტრადიციულად ისე მოდის რომ ერთს თუ ეცვა, მერე ეცვა ყველას. კი, ეხლა ასე მგონი. ხო. ერთი რასაც ჩაიძმე? ხო და ეს ერთი ვინ არის? რა პირველმა გავიგო ხოლმე. დამიმესიჯე რას ჩაიძმე და მე ეგრე გამოვიდი. ისე მეც მაინტერესებს, აი რო გაბაზრდება იქ მაგარი ხინკალი. აი ეს პირველი ვინ არის? ზედა გოგოების შემთხვევაში ვინც ყველაზე აი ლამაზი რაღაც ეს ტიპშია რა, ვინც ევას. რაღაც ჯგუფია თუ ერთია? არა, ერთი ორი გოგოები მაგალითად არის თბილისში, ვისაც მიყავს ეს. ხო? და შენ იცნობ მაგათ და მაგათ შეუკერა და ვსო. და რა მაინტერესებს ეს გოგოები რომ გაციუდნენ. ერთი კვირით ხო შეიძლება რაღაც მეთქვა დაიფაროს, მაგრამ ვირუსი რომ დაემართა და ერთი კვირა ჩაწვნენ. ერთი კვირა მოდა არ გვაქვს ქალა. არა, პირიქით. ეგ ის დროა კაშნი რომ შემოვიდა ბოდაში. მე მგონი გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე ჩვენი გადაცემის, ეს არის კითხვა პასუხი დარბასთან და დარბაზიდან შეიძლება დასათ ნებისმიერი შეკითხვა ჩვენთან, ჩვენ სტუმართან, ჩვენ ყველასთან ერთად და ჩვენ ან გიპასუხებთ ან ან გიპასუხებთ ან ხმას არ ამოვიღებთ ან ჩვენ თვითონ დაგისვავთ შეკითხვას მე. ისმენთ? გილოცავთ კიდევ ერთ წარმატებულ ეთერს. მადლობა. ესეთი შეკითხვა მაქვს. დაამთავრეთ ანეკდოტი. მიშა, პუტინი და ობამა შედიან სახინკლეში. აბა რას ფიქრობ? პუტინი იძახის 99 ხინკალი მომეცის. და მიშა თავაზობს ერთიც ჯამეო. ერთიც ჯამე ხო ორი ხარ. და პუტინი ამბობს რა, ორი ხო არ ვარო. აა ესეთი რო იყო მიშა. პუტინი და ობამა შედიან სახლში, შედან ჭამი ხინკალს და ამ დროს მოდის ოფიციანტ და ზურიამ ორი ბოთლი ის გამომიღო. გვინო. შედან ესენი სახლში მიშა პუტინი და ობამა. პუტინი ჭამს კუჭებიანად. ობამა ეკითხება ბავშვები, კუჭებიან კუჭებსაც ჭამო და მიშა მეორე მაგან ოსეთი შეჭამა და კუჭებსაც ჭამო. მიშა პუტინი და ობამა შედიან სახინკლეში და პუტინი ელაპარაკება მიშას რუსულად. რუსულად. და მიშა ინება რაო რაო, მოიცა ბიჭოლას დაუძახებს. და ობამა ინება, ხო ბიჭო და აი ინგლისურათაც ეგად მომითარგმნის. შემდეგი შეკითხვა? მოდი წარმოვიდგინოთ რომ მუშაობთ ნდობის ტელეფონში, ეგრეთ წოდებული ინტიმ ტელეფონში. და რას მოიმოქმედებთ რომ კლიენტთან საუბარი გაწელოთ და მეტი დაახარჯინოთ? აუ, წეს თუნდა იცოდეთ. დაიცა გაიმეორე, დაიწყოთ ვარჯიში. არა, მან საინტერესო ხო? გადმორთეს ესე. 14-დან 18-მდე. 14-დან 18-მდე გადმორთეს. კი, გადმორთეს და ეხა აინტერესებთ ხო, რაში ხარჯავენ ამდენ ფულს? ჯერ რო გირეკავს, როგორ უნდა აიღო? არა, ჩოჯიგარო. გისმენ? გაწელვა, ლაპარაკის გაწელვა. გაწელვა თავიდან ადვილია რა. თქვენი სახელი, რამდენი წლისა ხარ? ვითომ ძალიან გაინტერესებს. საცხოვრობ და ის უნდა ლაპარაკო. აუ, როგორი? ცუდი განვითარება როგორი? თავიდან ხარ. ჩენი სახელი, თქვა გიორგი, რაღაცა რა. გვარი, ჯანელი. სადაური ჯანელი? კიდე როგორი? სუფთა ქართულია. გივი რა არის? მაგარი გაწევა. მომიკითხე შენ. რეალისტურია ყველაფერს რომ მოაყოლებს ახელი გვარი რამეზე. არა, მატყუებში. და თავიდან უნდა მოაყოლო ნამდვილები მე.
მე ესე მიწელავდნენ რა ვიცი. შემდეგი შეკითხვა? წარმოიდგინეთ, რომ ბანკს ძარცვავთ და მოვიდა პოლიცია. როგორ გამოცხრობით სიტუაციიდან? მან საიდესა ფული გვაქვს უკვე თუ არა ჯერ. ნაცვლად ბანკში ხარ და პოლიცია მოვიდა. რაღაც მასე არ ხო? ხო. მე წითელი შარვალი მაცვია, ისე შანსი არ არის შეეჭვინეთ. ეს ანეკდოტიდან გამოყოლილი წითელი შარვალი კი მაშინ გამოძრები იოლაცა. იოლი მოძრაობით ცხეულის გამოძრები ბანკი თქვენი ნაღულეთ. მე წითელი შარვალი მაცვია. ძალიან მაგარია მე რო ჩაჭდები და ციხეში როყვები. ესე იგი ბანკს ვარდოდი მე ბიჭოლა. ჯანელიანი ჯანელა და აგვიყვანეს რა. შემდეგი შეკითხვა? გამარჯობათ. გამარჯობა. წარმოიდგინეთ, რომ სამყაროს დასასრულამდე დარჩენილია ზუსტად 4 საათი. არც მეტი, არც ნაკლები. 4. როგორ გონიათ, რა მოხდება ირგვლივ და როს მოიმოქმედებთ? 4 საათში. 4 საათში ბევრი რამის მოსწრება შეიძლება. ერთ ორკინოს გადმოწერ. კარგი ინტერნეტი თუ გაქვს. და პირველ და უყურებ კიდევაც. მეორეს გადახვევებით. მარტო საინტერესო ადგილები და კოცნაობები. გააჩნია რას გადმოწერ, შეიძლება გადახვევა არ დაგჭირდეს. თორე ორკინოს გადმოწერ. ოთხსაათში შეკედავ რამეს. არა, ხელები აუ. ფიქრობ, რას მოვიმოქმედებ. რაღაც კომეტის ფორმის ბალიში მჭირდება. ჯანელას დაურეკავდი და გავისეირნებდით. აი, შენ გაქვს შანსი 4 საათში რაც შეიძლება დიდი ბალიში შეკრო. ხო. ბიჭო, მომა შეკრო, რაც შეიძლება დიდი ბალიში, ის კომენტა დაიცეს რბილად და გადავჭეთ ყველა, რა. მე თქვენ გადაგაჭეთ. ბიჭო. ბიჭო, იქნება გადამრჩენელი. ხო, წემა რა თქვი, ჯანელასთან გავისეირნე. ჩაიდო ამან გულში. როგორ ჩაიდო? ჩვენ ხო გავდეთ ხალხმაც გააკეთე. არ დაფერა გიორგი. გიორგი გამიდან გაატარა რომ იღუმებოდა რომ რა გადავრჩით. მე რა გამიდა რასვატარე. Я у меня вопрос к Печали. Я приехала из России. Привет. И, к сожалению, я не разговариваю по-грузински, так что, пожалуйста, ответьте на русском. Порекомендуйте, пожалуйста, что надеть завтра. Утром я ухожу на деловую встречу, а вечером на свадьбу в Ланчхутский район зиму от Чабети. Ладно. Ну я тебе Зиму от Чабети, о кого я? Это свадьба это. Это свадьба, да? Да, квартиры там. Там свадьба. Я тебе советую. Советовать. Самое главное, ты надо будет яркая, сильная, типа такая. И беспечная. Самое главное, ты надо будет очень. Очень. Ты надо очень такая. Ты ха маукуреблиствус картулат. Мавергайго. Поняла? დიდი მადლობა. შეკითხვით მე საერთოდ ტრადიციულად არის ხოლმე, რომ რა გვასწავლა დღევანდელმა შოუმ. დღევანდელმა შოუმ რა გასწავლა ყველამ საერთოდ უნდა ვთქვათ, რომ რა ნუ გიორგი რა ისწავლა. ბევრი რამე ვისწავლი, მაგრამ წითელი შარვლით აზრი არაა. იმების კეთებას მაჩვენებს. კი და საერთოდ რაც მანამდე მისწავლი არც იმას. ასე რომ ნა გააგრძელო ისევ შავიშა. უნდა გავაკეთო არჩევანი. რატო შავით? მაცადეთ. დავფიქრები და შემდეგ გააცემაში ნახოთ რა ავირჩიე. მაგრამ ინტრიგა დატოვა ბიჭო, ინტრიგა. ბალიში თუ მოვიდა მე რე ნახე. იკო შენ? მე ბევრი რამე ვისწავლე გიორგის სიარიყოს.
ეს ну პირველ რიგში რაც ვისწავლე რუსულის მასტერკლასი ყველა მე რა ვისწავლე მე რუსული გავიმტკიცე იდე ერთხელ ну მე ბევრი რამე ვისწავლე რომ წითელი შარვალი და ამ ბევრი რამე შეიძლება გამოგადგეს ცოტა სეირნობას უნდა მოერი მე ვისწავლე რომ ყოველ კვირას ღამის 12-ზე უნდა ჩაიქეთ იმედი და უყუროთ კაცების შოუს.